და მეექვსე თვეს მოვლენილი იქნა გაბრიელი ანგელოზი ღვთის მიერ გალილეის ქალაქში, რომლის სახელია ნაზარეთი, ქალწულთან, რომელიც დაწინდული იყო ქმართან, რომლის სახელი იყო იოსები, დავითის სახლიდან, და სახელი ქალწულისა მარიამი. და შევიდა ანგელოზი მასთან და უთხრა: გიხაროდეს, უფალი შენთან არის, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის. ხოლო მან როცა იხილა, შეძრწუნდა მის სიტყვაზე და ფიქრობდა, რას უნდა ნიშნავდეს ეს მოკითხვა. და უთხრა ანგელოზმა მას: ნუ გეშინია მარიამ, რადგან ჰპოვე მადლი ღვთის წინაშე. და ჰა, მუცლად იღებ და შობ ძეს და უწოდებ მის სახელს იესოს. იგი იქნება დიდი და ძე მაღლისა ეწოდება, და მისცემს მას უფალი ღმერთი დავითის, მისი მამის ტახტს, და იმეფებს იაკობის სახლზე საუკუნოდ, და მის უფევას არ ექნება დასასრული. და უთხრა მარიამ ანგელოზს: როგორ იქნება ეს, რადგან მე მამაკაცი არ ვიცი. და მიუგო ანგელოზმა და უთხრა მას: სული წმინდა გადმოვა შენზე, და ძალი მაღლისა გფარვიდეს შენ, ამიტომ შობილსაც წმინდა ეწოდება, ძე მაღლისა. და ჰა, ელისაბედი ნათესავი შენი, მანაც მუცლად იღო ძე თავის სიბერეში, და ეს მეექვსე თვეა იმისი, რომელსაც ერქვა ბერწი, რადგან არ არის შეუძლებელი ღვთისათვის არც ერთი სიტყვა. და უთხრა მარიამმა: აჰა, მხევალი უფლისა, მეყოს მე სიტყვისაებრ შენისა. და წავიდა მისგან ანგელოზი. საყვარელო ძმაო, დღევანდელი დღე ერთ-ერთი უმთავრესია ქრისტიანულ დღესასწაულთა შორის. ცნობილია, რომ ყოვლადწმიდა ღვთისმშობელი იზრდებოდა ტაძარში. ებრაელ ქალწულთა აღთქმა მიძღვნა ღვთისადმი გამოიხატებოდა მათი ტაძარში მიყვანით, სადაც ისინი აღიზრდებოდნენ მოწიფულ ასაკამდე, ხოლო შემდეგ თავისუფლდებოდნენ აღთქმისგან. მათ ტაძრიდან უშვებდნენ, რათა ოჯახი შეექმნათ. რადგან ყველა ელოდებოდა მესიის შობას, თითოეული ქალწული ფიქრობდა, რომ შეიძლებოდა სწორედ მის მიერ შობილიყო მხსნელი, მაგრამ მათგან განსხვავებით ყოვლადწმიდა ქალწულმა დადო ქალწულების აღთქმა, რომ ის მთლიანად მიუძღვნიდა თავს უფალს, არ გათხოვდებოდა და ანგელოზებრივი ცხოვრებით იცხოვრებდა. ეს იყო განსაკუთრებული აღთქმა, რომელიც ებრაელთა წესჩვეულებაში არ შედიოდა და მანამდე არც წარმოთქმულა არავისგან. გადმოცემით ცნობილია მარიამის ქმრის გამორჩევის შესახებ. როდესაც მღვდელმთავარმა ამ აღთქმის შესახებ შეიტყო სათფურობის დღესასწაულზე, მოიწვია ყველა უცოლო მამაკაცი იუდას შტოდან, დავითის სახლიდან. თან მოატანინა ყველა სკვერთხი, რომელიც მღვდელმთავარმა შეიტანა ტაძარში, რათა გაეგოთ უფლის პასუხი, ვისთვის უნდა მიეთხოვებინათ მარიამი. უფალმა მართალი იოსები გამოარჩია და ამ გამორჩევის ნიშნად მისი კვერთხი აყვავდა. გადაწყდა, რომ წმიდა ქალწულ მარიამს ღრმად მოხუცებულ იოსებს გააყოლებდნენ. ღვთივგანგრძნობილი მამები ერთხმად აღნიშნავდნენ, რომ მთავარანგელოზი გაბრიელი მაშინ წარსდგა ყოვლადწმიდა ქალწულის წინაშე, როცა ის ლოცულობდა და ფიქრობდა ესაიას წინასწარმეტყველების შესახებ. აჰა, ქალწულმა მუცლად იღოს და შვას ძე და უწოდიან სახელი მისი ემანუელ. ამას განიცდი და წმიდა ქალწული მარიამი, თუ ვინ გახდებოდა ღირსი ღვთის დედობის პატივისა. დაი ამ დროს მისი ჩუმი წმიდა ფიქრების საპასუხოდ მასთან შედის მთავარანგელოზი და წარმოთქვევს საღმრთო ხარებას: გიხაროდეს, მიმადლებულო, უფალი შენთან არის, კურთხეული ხარ შენ დედათა შორის. თითქოს ასე უთხრა მთავარანგელოზმა მარიამს: შენ ყველა სულიერი სათნოებით შეგიმკია შენი თავი, და ამისთვის ღმერთის განსაკუთრებული წყალობისა და სიყვარულის ღირსი შეიქმენ. მის გულს ანათებდა ნათელი უფლისა, და მისი გონება მოცული იყო ზეციური აზრებით. მისი სისრულე ადამიანებისთვის დაფარული და მიუწვდომელი, ცხადი და სათნო იყო ღვთისათვის. მისი სული იყო ტაძარი ცხოველმყოფელი ღვთისა. სწორედ ამის გამო უფლის განგებით ის გამოირჩია ღვთის დამტევნულ ჭურჭლად. გიხაროდეს, მიმადლებულო, ეს იმდენად უჩვეულო და
ამასთან სასიხარულო მოკითხვა, რომ 60-ში ცოდვით დაცემის შემდეგ მოკვდავთაგან აღარავინ გამხდარა ღირსი მსგავსი მოკითხვის. უფალი შენთან არის, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის, რადგან შენგან იშვება უტკბილესი წყარო სიხარულისა. ადამის ყველა შვილისთვის და იგი დაატკბობს, განაქარვებს კაცთა მოდგმაზე ცოდვისაგან გადმოღრილი მწუხარების სიმწარეს. გიხაროდეს მიმადლებულო, რადგან შენგან იშვება ყოველგვარი მადლის მომნიჭებელი და დაუბრუნებს კაცთა მოდგმას საღმრთო მადლს. გაუღებს პირველ მშობელთა შეცოდებით დაკარგული სამოთხის კარს. წმიდა ქალწული მარიამი გააკვირვა არა თავად ანგელოზის გამოცხადებამ, არამედ უჩვეულო მოკითხვამ. მამათა სწავლებით მას იერუსალიმის ტაძარში სხვადასხვა დროს ჰქონდა გამოცხადება, რომელიც ამზადებდა მოაღრესად დიდი მისიისთვის. ეს შეშფოთება წმიდა ქალწულისა გვიჩვენებს მისი გულის სიწმიდეს. იგი აღელდა შექებისთანავე, მიუხედავად იმისა, რომ ეს შექება ადამიანისგან გამომდინარე ქვეყნიური კი არ იყო, არამედ ზეციური და ღვთისგან მონიჭებული, უცხო ყოველგვარი მაამებლობისაგან. მთავარ ანგელოზი ხედავს ყოვლადწმიდა ქალწულის უზაკველ შეშფოთებას, სურს დაამშვიდოს და დაარწმუნოს თავის ხარების ჭეშმარიტებაში. ნუგეშინია მარიამე, უბნება მას მთავარ ანგელოზი გაბრიელი, მე რაღაც ახალი ქვეყნისთვის არ გაგონილი და უცნობი მოვლენის საუწყებლად კი არ ვარ მოვლენებული ღვთისმიერ შენთან, არამედ იმ მოვლენის შესახებ, რომელიც უკვე დიდი ხანია ნაუწყებია წინასწარმეტყველთა მიერ ისრაელისათვის და რომელსაც მოუთმელად მოელის ისრაელი. დადგა დრო წინასწარმეტყველთა ნათქვამის აღსრულებისა ამ ქვეყნა დაახთქმული მესიის მოსვლის შესახებ. მთავარ ანგელოზი განუცხადებს მარიამს ღმერთის ძის განხორციელების საიდუმლოს ყოვლადწმიდა ქალწულისაგან იმავე სიტყვებით, როგორც წინასწარმეტყველმა ესაიამ დაწერა ამის შესახებ 700 წლის წინ. აჰა, მუცლად იღებს ქალწული და შობს ძეს და უწოდებს სახელად ემანუელს. წმიდა ქალწულ მარიამს კი ანგელოზი ეტყვის სახელად უწოდოს იესო, რაც ნიშნავს მხსნელს. სახელი ემანუელი კი ნიშნავს ჩვენთან არს ღმერთი, რომელიც სწორედ იესოს განკაცებას ნიშნავს, რადგან სწორედ მაცხოვრის განკაცებით მოვიდა ჩვენთან ღმერთი, მხსნელი, ჩვენი ბუნების მიმღებელი, ცოდოთაგან გამომხსნელი და საუკუნო ცხოვრების მომნიჭებელი. შემდეგ ანგელოზი განაგრძობს და ჩამოთვლის, რომ ის არის ძე მაღლის და მას მისცემს უფალი თავის მამის ტახტს. ის იმეფებს დავითის ტახტზე და იაკობის სახლზე საუკუნო. მის მეუფებას არ ექნება დასასრული. ასეთი მეუფება მხოლოდ ღვთისთვის არის შესაძლებელი, რომელმაც თავისი განკაცებით და ეკლესიის დაფუძნებით ისრაელს, იაკობის სახლს, მის მორწმუნეებს მოუტანა საუკუნო ცხოვრება. წმიდა ქალწულს ძალიან ეშინოდა ქალწულების აღთქმის დარღვევისა. მისი შეცბუნება უბიწოებისადმი მგზნებარე სიყვარულმა გამოიწვია, ხოლო მთავარ ანგელოზი აუწყებს, რომ სული წმიდა გადმოვიდოდა მას. ანგელოზი თითქოს ეუბნება, შენ ქალწული ხარ და შენ მიერ დადებული აღთქმით გინდა მარადის ქალწულად დარჩე და ეს ასეც იქნება. ისე რომ არ დაარღვევ შენ საღთქმას, მუცლად იღებ და შობ ძეს და შეიქნები დედად. შენ მიერ ღმერთის ძის ჩასახვის დასაბამი იქნება არა სხეული, არამედ სული ღვთისა. ვიდრე წმიდა ქალწული არ გამოხატავს თავის ნებას, მანამდე ჩასახვა არ მოხდება. აქ ჩანს მარიამის რწმენა, რადგან ის მუდამ მზადაა უყოყმანო დაღასრულოს ღვთის ნება და ეტყვის ანგელოს: აჰა, მხევალი უფლისა, მეყოს მე სიტყვისაებრ შენისა, თუ კი მე ვესაჭიროების საღვთო განგებას აღსრულდეს ის, რაც უფალს ნებავს, მე უდრტვინველი, მორჩილი ვარ მისი. აი ამ დროს მოხდა ჩასახვა მაცხოვრისა და დაემკვიდრა უფალი მთელი თავისი ღვთაებრივი არსებით, ანუ განკაცდა. ღვთისმშობელი ისეთი პატივის ღირსი გახდა, რომ ის აღმატებულია ქერუბიმებსა და სერაფიმებზე. ის იმდენად ახლოს არის უფალთან, რომ ადგილიც კი აღარ დარჩა ანგელოსთათვის მასსა და უფალს შორის. ამიტომ ეწოდება ღვთის ადგილად, დაუტევნელის დამტევნელად, რომლის მეშვეობითაც ყველა ჩვენგანს მიეცა საშუალება უფალთან მისვლის. მისი მორჩილებით ევას ურჩების ნასკვი გაიხსნა და იწოდა დედად, წიაღა და ახალი კაცობრიობისა. ამიტომ ჩვენ სიხარულით ვღაღადყოთ ანგელოზის სიტყვები: გიხაროდეს მიმადლებულო,
უფალი შენთანა გიხაროდეს ყოველ უწმიდეს ოქალწულ რამე თუ შენ ერთი ხარ გამორჩეული დედათა შორის დაუტევნელის დამტევნელად გიხაროდეს უწმიდესო დედოფალ რამე თუ ამოგვიბრწყინე მზე სიმართლისა და სიყვარულისა გიხაროდეს ყოველ წმიდაო რამე თუ მაცხოვარი გვიშევ სულთა ჩვენთა ამინ.